მაგას ამბობ ჯურფასო მეგობრებო, მე ვარ ერეკთურქაძე და დღეს გადავიღებ აუცილებლად GTA 3-ს, ანუ GTA Multiplayer-ს. ეს არის ეს თამაში ყველა მიცით, საკმაოდ საინტერესო და პოპულარული გახდა ამ ბოლო დროს. ანუ იმ ხრივ გახდა პოპულარული, ბევრს არა კაი კომპიუტერი გამოწეროს. GTA 5 online-ი ასევე იყიდოს და თამაშობს ამ თამაშს. მოკლედ დღეს აღიხსნით რა უნდა გავაკეთოთ ამ სერვერზე. დღეს გავაკეთებთ ამ სერვერზე, ესე იგი გავძარცოთ მაღაზიებს. ასევე ამ სერვერზე ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ბანდიტი და გავძარცოთ მაღაზიები. Ну, თქვი, კარგი. და ასევე შეგვიძლია ვიმუშაოთ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები შეგვიძლია ვიყოთ. შეგვიძლია ვიყოთ მეხანძრე, შეგვიძლია ვიყოთ სასტრაფოს მძღოლი, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვიყოთ ფაქ. არ მჭირდება ეს. ეს რადიო არ გვინა. პატარ-პატარა ხარვეზებისთვის ბოდიში მინდა მოგიხადოთ ამ ჩემარხზე. და ნუ, კაი, დავიწყოთ. ეხლა პირველ რიგში მე უნდა წავიდე. ეს რა? რითი მოდის? კაი, სა, პირველ რიგში მე უნდა წავიდე იარაღის მაღაზიაში, ანუ ლუკაზე უნდა მოვნიშნო. აი, მე აქ რამინა. ლუკაზე მოვნიშნოთ. აუ, რატო არ მიშვენებს? არა უშავს, ხაქსებიად ვიცი მაიგზების, ისე ვიპოვი მაღაზიას. მოვნიშნოთ, ესე იგი წავალ ვიყიდი იმას, რა ქვია, თოვს. მე წავალ მაღაზიაში, გავძვარცო ფულს მომცემს. ამაში ერთადერთი ამ სერვერზე ეგ მე მიყვარს ყველაზე მეტად. წერ საკმაოდ საინტერესო იქნება. ასევე შემიძლია ვიყო ტაქსი. აი, იარაღის მაღაზიას გამოჩნდა. ტაქსის მძღოლი ეგზამა უიწყდა და რავია, ბევრი ისინია, რა ქვია ეს. კიდე ერთი პრობლემა მაქვს. არ ვიცი როგორ ჩავაგდო ამ თამაშში, მოდი. და რა თქმა უნდა, პირველ რიგში კომენტარებში თუ დაწერთ რაიმეს, დაწერეთ, მოგეწონა თუ არა ეს ვიდეო. გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიკეთ და ასევე დამიწერეთ როგორ ჩავაგდო მოდი, ან ლიკი რომელი საიტიდან უნდა გადმოუწერო ეს მოდები და ჩავყარო. ხა, ამ მაღაზიას ასზე არა ვარ შესასვლელი, სადაა და მოიწმოვდებნი. აი, აგერ უნდა იყოს სადმე, აი ახლოს. ფაქ, ეს ვიღა არის? აх, ეს სკამი რა. აუ, სად არის შესასვლელი? აუ, ამაზე კუდები, აა, აგე. ჰო, იეა. კეი. 9 მეტრიანი ამოვიყიდოთ, აბა, აჰა. მეტი არ მინა, იმიტომ რომ ვიცი რომ ერთი მინუსი ის აქვს, პოლიციელები რომ გამოგეკიდებიან. ამ სერვერზე პოლიციელები რომ გამოგეკიდებიან. არ როგორც კი გადმოვლე მაღაზიიდან, ეგრევე ის დაჭერილი ხარ, ბასტდი ეგრევე გიწერს. არ არის ეგ სწორი რა, უნდა შეიძლებოდეს სერვერზე რომ ესროლო ვიღაცებს რაღაც. მეხანძრის მანქანა არ გვინა. შეიძლება დავიძე ვიყო მეხანძრე, მაგრამ როგორ დაგმერდით, უნდა შევასრულო ჩემი სიტყვა. და გაჩვენოთ მაღაზიის გადარჩენა. აი რა, რადიო რა, გადი აქედა. აშეოლე ხა მაღაზიაში და გავძარცო ამ მაღაზიას. და დაინახოთ როგორი. აი. ფაქ, წადი შენი. დროზე ფული. დროზე მეთქი. ფაქი. აი, ეხა გამოცხადდება პოლიციელებში. აი, გასვით. ოპა, აქედა უნდა მოვხდეთ. მოიცა დავაწვევი აქედა. აჰა, პიდაპი. აჰა. სა. აჰა. იდი. კონი ვეღარ უნდა დამეჭი. ფოკ. აუ, მაი გაშ. აი, მას ქვია პოლიციელი რა. აი, ეხა ნახეთ რა ადვილად დამიჭერე. ნახეთ, აი გადმოვიდნენ, მაგრამ ციხეში ჩამსვამდნენ. კარგი, ეს იყო ჩემი პირველი ვიდეო არხზე.
რა ვიცი მოგეწონებათ თუ არ მოგეწონებათ. არ ვიცი, დალაიქეთ თუ მოგეწონებათ. დამი subscribe-ით არხი და ასევე დამიჯერეთ კომენტარებში. ნახვამდის.